Ორი. ერთი. რა დგინდა კაცო ნარკოზი? ამოჭრათ ეს უკვე? მაკრატელი ხوار წამოგიღია. ქორწილამდე დაგავიწყდება. თავი გამიჩერე შენგენაცვალე. ზაღლი კოჭლობით არ მოკვდება. კობა, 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 ხო, ხო. კობა! კობას გაერია. ჯერ სამწუხაროდ ზაღლის ექიმი უკვე გაერია. თავი გამიჩერეზე გამეცინა. არა, არა, კარგი ხუბრობებია. ზაღლი კოჭლობით არ მოკვდება, უკვე წარმოვიდგინე პაციენტს რო ეუბნება, რა კარგია. 50 ვარ შენია, გავაგზავნოთ. დახკარი, დახტა. დახკარი, 3 2 1. ესე იგი, მესამე სართულზეა გინეკოლოგი, მე პარიკმახერი ვარო. მისმინე შენთვის ვამბობ თუ მე კი ვიც. თუ გეტკინა სამჯერ დავარტყი ხელი. უძინართამზე ხო გაქვს ნანახი? სელფიც ერთი სელფი და დავიწყოთ. რაც არ კლავს გაძლიერებს. მე სულ ექიმი კი არ ყოფილვა შენ ჭირიმე. ხა, ქალი ყოფი ხარ. ესე იგი. აჰ, ქალი ყოფილხარ. არა, მაგარია, კარგი იყო. ასე გარდროსა. მაგარ დროს აღმოაჩინე. და არ მაგარ დროს აღმოაჩინე, რომ ქალია. ასე ვარ, შენია გავაგზავნოთ. ხო, ეხა სხვა ისაა და ვიწყვი, მაიცა. ცხარი ცხარია, თუ გაცხარდა ცხარეაო. ესე იგი, მოდი ვნახოთ ეხა გაცხარებული ცხრის ფრაზები. 3 2 ფიქრები, ფიქრები. აჰა, 1. ლომისობა და თქვენი დედაც. აუ რამდენჯერ ვიფიქრე რომ ეგუდებს თავში ოღონდ მართლა არა მარტო ლომისობას დასასაუბრს. ვა, კარგი იყო, 200 ლარი შენია. აგძლევს რა თქმა უნდა. ясно. 3 2 1. ენაზე დნება და შენი დედაც. სუნი არ უარგა და გემოაკაი და თოგზე დაადგირა შენი. არაფერი ეშალება ამ ქართულ ფეხბურთს კაცო. მარტო 20-ზე რო გეთამაშოთ არა? და დენ. მარტო 20-ზე გეთამაშოთ არა? არა, ზღარის ფიქრე, ყველაზე მაგარი, ნუ ეს ახლა ხო ლოგიკურია, მაგრამ ქართულ ფეხბურთზე რო ჯავრობ. ხო, ზღარი. აა, კარგი იყო. აუ, ერთი 400-ია, ხო უკვე? ერთი შუტკა მერე ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან მომწონს და ვიტყვი რა. ეს სამი კრუგი რა იყო მღლით? აი ბიჭო, ამდენი საფანდი რა დაგახსენე. აუ რა კარგი იყო, აი მღლით მაგის და დავატირე. მე 5 წუთი არის 1000 ლარიანი, მე მინდა რომ ითამაშო ზალიანი. შენ რომ ყაწა, ვითამაშოთ. ხო. აღანდი სამ დარტყავის. ოღონდ კარგები გეხვეწები. ფრაზები, რომლებიც ხედავთავარმა არ უნდა უთხრას თავის მეორემს ბრძოლის წინ. ბრძოლის წინ. 3 2 1. ნუ გეშინიათ, მეცვეშინია. ჩვენს უკან ზაოდია. თუ რამეა ფეხებში ამოარტყით. პირდაპირ გეტყვით მე სისხლის ბოლოტვეთამდე ვერ ვიფრთ. კაუნტერი არ გითამაშიათ ხალხო, ხო? კალიცოს თუ მოხსნით ფეთქდება ეს. კალიცოს. კალიცოს. გამახსენებით რა, აი კითხე რა. აი. რაგბი ჩვენი თამაშია. პირველი ორი გაგიჭirdებათ და მერე მიდის ლიწინით. თეთრი დროშა ხო წამოიღეთ? თავარი მონაწილეობა. ის რა ვაგვაფეთქებს მაგას დედა ყავს ქართველი? აუ ცხენები დაგვრჩა. თუ დაგიჭირეს ასე უთხარით გოჩას ბოვში ვარ, ვსე. გოჩა, გოჩა. ძალიან მაგარი ხარ. განავცეთ დამსახურებულზე დამსახურებულზე. აა დედა ყავს ქართველი რა მაგრამ
სამულეში ვერ გადაგიდაცი. ერთი. დათვალე მე რა ვიცი მაინც. არა გიგო. თუ და ისე